საჩხერის ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრში ლიტერატურულ მუსიკალური კომპოზიცია სახელწოდებით სიყვარულო ძალსა შენსა გაიმართა, რომელშიც კულტურის ცენტრის თანამშრომლები მონაწილეობდნენ. ღონისძიების თემა მარადიული გრძნობა, სიყვარული იყო. საღამოს გამართვის იდეა კლასიკური მუსიკის დარგში კულტურის ცენტრის მთავარ სპეციალისტს, პიანისტ ლიკა დარბაიძეს ეკუთვნოდა. ეძღვნება სიყვარულს, საერთოდ ჩვენს კლასიკოს მუსიკოსებიდან გამომდინარე კლასიკური პოეზია, კლასიკური პროზა და ბუმბერაზი პოეტების შემოქმედებას. მე მოვიხილავთ მცირეც, რასაც ჩავეტევით ამ დროში. Და შესრულდება კლასიკური ნაწარმოებები, კლასიკური სიმღერები ქართული. გენილი იყო დღევანდელ საღამოზე სიყვარული მთლიანად, გაჟღერებული მუსიკით, პოეზიით. Да, ам аурит რაც ტრიალებდა, იმ სიყვარულით რაც რითიც მოვიტანეთ მაყურებლამდე ჩვენ ეს გრძნობები და განცდები. ეცხნება გაზაფხულს სიყვარულს ზოგადად ეს საღამო. Да, რა ვიცი, მე მგონი დარჩა კმაყოფილი მაყურებელი. საღამოს ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი მეუფე დანიელი ეპარქიის მღვდელ მსახურებთან ერთად და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Კულტურის სამსახური საკმაოდ კარგ ღონისძიებებს გვთავაზობს რაიონს, რომლის ასე ვთქვათ მოსმენაც ერთგვარად სასიამოვნოა მსმენელისთვის ყოველთვის და დღესაც ერთ-ერთი ესეთი საღამოა. მაყურებელი და მსმენელიც ისეთივე განწყობით არის დარბაზში, რასაც ხედავ, რომ ამას ძალიან აი სულის სიღრმეში თითქოს სხვანაირი სითბოთი და სიყვარულით ადევნებს თვალყურს და სასიამოვნო საღამოა. ღონისძიებაზე შესრულდა ქართული კლასიკური ნაწარმოებები, რომელიც სხვადასხვა დროსა და ეპოქაში შეიქმნა და სიყვარულს მიეძღვნა. შემოქმედებმა ასევე საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი ადამიანების მიჯნურისადმი გაგზავნილი სასიყვარულო ბარათები წაიკითხეს. ძალიან ძნელია გაკეთება იმის მუსიკისა და პოეზიის შერწყმა. მით უმეტეს სიყვარულს როცა ეხება, როგორ გამოვიდა ეს სიყვარულიც, სინაზეც, სინატიფეც და ну музыка და ხელოვნება ერთად არის გაერთიანებული და კარგად გამოვიდა და მალადეც მაგას გულოცავ. ამ დღევანდელი საღამოს სათაურიც ისეთია რომ სიყვარულო ძალსა შენსა, ну ყველაფრის მთხველი და მომცველია. კულტურის სახლისთვის ხალბატონ ლიკა არის აღმოჩენა და მას არაერთი ლამაზი ღონისძიება გაუკეთებია და ამჯერადაც ვიცით რომ ძალიან ისიამოვნებს ჩვენი მაყურებელი. სიყვარულო ძალსა შენსა ლიტერატურულ-მუსიკალური კომპოზიცია საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის სამსახურის მხარდაჭერით გაიმართა.